ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები სოფელ ტალავერში ნომერ 50 საარჩევნო უბანზე მშვიდ გარემოში მიმდინარეობდა. როგორც კომისიის თავმჯდომარეამ განაცხადა, რაიმე დარღვევა არ დაფიქსირებულა. უბანზე სულ 1321 ამომრჩეველია. 10 საათის მონაცემებით კი საკუთარი აზრი 83 მოქალაქემ დააფიქსირა. ეს უბანში ერთიანის სიაში 1321 ხმა არის. ეს სპეციალურ სიაში არის 13, სპეციალურ სიაში არის გადასატანი ხუთი სიაში 29 არის, 29. 59 საუბნო საარჩევნო კომისიაში მოქალაქეთა აქტივობა არც თუ ისე დიდი იყო. 10 საათის მონაცემებით საკუთარი არჩევანი 82 ადამიანმა გააკეთა, უბანზე კი სულ 1332 ამომრჩეველია. ამდენი წელია ჩვენ დავდივართ აქ არჩევნებზე, მე ასეთი გარემო არ მინახია. მშვიდი, წყნარი, მოსახლეობა თვითონ რომ აი ესე კარგად არის აწყობილი.